ქალების უმრავლესობისთვის მაკიაჟი ავტომატურობამდე დაყვანილი ყოველდღიური რიტუალია, თუმცა ყველა მროდი იცის, რომ არასწორად გაკეთებული მაკიაჟი ხას კი არ უსვამს, არამედ ჩქმალავს ქალის ღირსებებს, ასე რომ არ მოხდეს აუცილებელია მაკიაჟის წესების ცოდნა. Умнишнула шестоме пичрдили сара сора цасман тушис чамопскна адвила чейцлеба гамова сора тхоло ту макияжи ара сора цависуи фегарапеш шецвле туна чамови банот да хелахла цависват ертерти ყველაზე გავრცელებული шестома тоналури кремис ара сора цасма Склацасмули тоналури креми сахес нигавс амсгавсэбс сорат цасмули тоналури сахезе шесамчневи ар унда иqos тумца имавдроула царматеби тунда нигбавдес ყველა ნაკლს тоналури кремис цасмис წესები Кремис цасмамде ауцилеблат гаисуптавет сахискани креми цаисвит тхлат კიდეები ისე გადაასწორეთ რომ არ ჩანდეს გამყოფი ხაზი სახის ფერი კისრისგან არ უნდა განსხვავდებოდეს სახის კანისა და ტონალურის კრემის ფერი ერთმანეთს უნდა ემთხვეოდეს განსხვავებული ელფერი შეიძლება გამოვიყენოთ მხოლოდ მაშინ როდესაც სახის გარკვეული ნაწილის ჩამუქება გვჭირდება მეტად გავრცელებული შეცდომა ამკვეთრი წითელი ლოყები და დიდი რაოდენობით პუდრი კვეთრი რუჟი აბერებს ხოლო ბევრი პუდრი კანის გამოშრობას იწვევს რუჟისა და Пудрис цасмис წესები. Аранаклеб მნიშვნელოვანია თვალების მაკიაჟი აქ შეცდომა ჩრდილების ფერის არასწორი შერჩევით გამოიხატება. Თვალების შეღებისას უნდა გვახსოვდეს. Ჩრდილი თვალების ფერის მიხედვით უნდა შევარჩიოთ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მათი ფერი ემთხვეოდეს თვალების ფერს. Ამ შემთხვევაში თვალების მაგივრად დიდი ფერადი ლაქა გამოჩდება. Ჩრდილის მიზანი თვალების ფერის ხაზგასმაა და არა მასთან შერწყმა. Твали с контуром тлиана дуна мовхазо цинаагдек შემთხვევაში твали უფრო პატარა გამოჩდება ხოლო макияжи დაუსრულებელი Тучевис макияжის დროს გავრცელებული შეცდომაა მეტისმეტად მკვეთრი ფერის საწყი Тучевис макияжის დროს უნდა გავითვალისწინოთ ფანქარი არ უნდა იყოს საწყზე მუქი კონტური უნდა წავისვათ თანაბრად Тучის ფუნებრივ საზღვარზე და არა მის გარეთ Калватонебо, сахлис пировебში შეგიძლიათ გაიკეთოთ макияжи ковзის დახმარებით. Макияж შეუძლია ადამიანის 100%-ით შეცვლა, ასე რომ მამაკაცებო გაითვალისწინეთ. Макияжи მაცდურია, შეიძლება ერთ დღეს სხვა ადამიანი დაგხვდეთ. Рата, мати изрумара. Сезонისთვის ახალი კოლექციიდან თამარისი. Ай, საშინელება იყო. Цади, არ მინდა ამდენი. Ану, ძალიან დიდი კადრი არ მინდა. Თამარისის ფეხსაცმლის, სადაც დარწმუნებული ვარ. Fish.